მადლობა რომ აქ ხარ. მიხარია რომ დღევანდელ შენს გიდად მე ამირჩიე. შეგიძლია დაწვე ან დაჯდე, როგორც უფრო კომფორტულად იგრძნობ თავს. შეისუნთქე ცხვირით ღრმად და ამოისუნთქე ნელა. განაგრძე ასე სუნთქვა. იმისათვის, რომ ამ პროცესით მაქსიმალური სარგებელი მიიღო, უბრალოდ მიყევი მას. მიეცი შენს თავს უფლება ბოლომდე მიენდოს ამ გამოცდილებას. ჩვენს არაცნობიერს, ჩვენს სულს აღარ სჭირდება ის რწმუნებულებები და პროგრამები, რაც ჩაგვინარგეს სხვა ადამიანებმა და მათთან ურთიერთობამ, საუკუნეებმა, წლებმა, რომლებიც თაობებს მიყვება კოლექტიური ცნობიერების სახით. შემთხვევითი არ არის, რომ შენ ახლა სწორედ ამ სიტყვებს უსმენ. სწორედ ახლაა ის დრო, როდესაც უნდა გათავისუფლდე წარსულის ჯაჭვებისგან. მოემზადო, რათა მხნედ შეაბიჯო შენს ნამდვილ მეში. მხოლოდ შენ შეგიძლია დაინახო შენი უნიკალური გზა, იმიტომ რომ მას მხოლოდ შენ გადიხარ და გადიხარ ძალიან კარგად. შენი სულის არსი გულშემატკივრებს. წარმოიდგინე, რომ ხარ გაშლილ მინდორში და სუნთქავ ღრმად. ისუნთქავ ჰაერს, რომელიც სასიცოცხლო ენერგიითაა გაჯერებული და მოიცავს მთელ შენ არსებას. წარმოიდგინე ძალიან სასიამოვნო ამინდი. შეამჩნიე ბალახის ფერები და შეიგრძენი შენს ფეხქვეშ. იგრძენი ჰაერის მოძრაობა. უსმინე ბუნების ხმებს. წარმოიდგინე სინათლის პატარა სფერო, რომელიც შენს წინ წარმოიქმნება. შემოდის შენს სხეულში და ზურგიდან გადის და გააქვს ვარსკვლავების მტვრის ბილიკი, რომელიც შედის შენ ზურგს უკან ტყეში. შენც მიყვები ამ შუქს, შენი სულის გიდს. ვარსკვლავების მტვერს, რომელსაც შენთვის რაღაცის ჩვენება ან თქმა უნდა. შენს ერთ ნაწილს ინტერესი ამოძრავებს. მეორე ნაწილი კი გრძნობს მოდუნებას და სიმშვიდეს. რაც უფრო ღრმად შედიხარ ამ მომაჯადოებელ ტყეში, მით მეტ სილამაზეს ამჩნევ შენ გარშემო. შენი ვარსკვლავების მტვერით მთლიანად მოიცავ ამ სილამაზეს. ტყის სიღრმეში ამჩნევ სინათლეს, სადაც ხეები სამკუთხედს ქმნიან. სინათლის სფერო მიედინება სამკუთხედის ცენტრისკენ და განიშნებს, რომ დადგე სამკუთხედის ერთ-ერთ წვეროსთან. მიუახლოვდი. შენ ამჩნევ, რომ დანარჩენ ორ წვეროსთან შენი სხვა ვერსია ჩნდება. შენი მომავალი 80 წლის. ის მე გიღიმის შენ მხიარულად და ცოცხლად. მესამე კუთხესთან კი ბავშვი ჩნდება, რომელიც ხარ შენ 5 წლის ასაკში. შეიძლება რაღაცის თქმა მოგინდეს ამ პატარა ძვირფასი ბავშვისთვის. შეგიძლია ჩაეხუტო, რომ იგრძნოს როგორ ზრუნავ მასზე. წარმოიდგინე, როგორ დგახართ სამკუთხედის წვეროებთან, შენ, შენი წარსული და მომავალი. თქვენ შორის ენერგია ვიბრირებს. ეს არის უპირობო სიყვარულის ვიბრაციები, რომელიც გაერთიანებთ. სამკუთხედის შუაში ეშვება ოქროსფერი სინათლის სხივი. ეს შენი სულის ბრწყინვალებაა და ის იწყებს გამოსხივებას შენს გულში. მომავალი შენი თავის გულში და შენი შინაგანი ბავშვის გულში. მოაქვს განახლება და ამზადებს შენს ფიზიკურ, ემოციურ, გონებრივ და სულიერ სხეულებს შემდეგ საფეხურზე ასასვლელად. ძველი ფიქრების ფენები და წარსულის შემზღუდავი რწმუნებულებები გცილდება. იმიტომ რომ ახლაა დრო, ახლაა უსაფრთხო, რომ იყო შენი ნამდვილი თავი. ახლაა უსაფრთხო, რომ გაუშვა, ბუნებრივად. მიიღე ეს გაშვების პროცესი, როგორც ხეები და ტყეები იღებენ გაშვების პროცესს. წარმოიდგინე, რომ სამივე თქვენგანი უშვებს ამ ძველი ფიქრების და რწმუნებულებებს, რომლის ტარებაც აღარ გინდა. ეს ძველი ფიქრები ამოდის შენი თავიდან ნაცრისფერი ღრუბლის სახით და მიემართება სამკუთხედის ცენტრისკენ. ოქროსფერ შუქში. როგორც კი ეხება სინათლეს, მაშინვე ორთქლდება. სულ უფრო და უფრო ქრება. ოქროსფერი შუქი გადაიქცევა სიბრძნედ და სიცხადედ. ნდობა, სიყვარული, მიმღებლობა ტრიალებს სამკუთ ღეჯში თქვენ შორის. წარმოიდგინე, რომ სამკუთ ღედის ცენტრში არსებული შუქი გადაიქცევა სინათლის სვეტად და მიწევს მაღლა. შენი სული სამივე შენს თავს იწვევს სვეტში შესაბიჯებლად. როცა შეაბიჯებთ, ჩაკიდეთ ერთმანეთს ხელები. ახლაა დრო, რომ სამივემ მიიღოთ ერთმანეთი. იმიტომ რომ მიღება არის თავისუფლების გასაღები. შენ აძლევ შენს თავს უფლებას, რომ იყო უფრო მეტად შენი თავი. იყო მოსიყვარულე, თავდაჯერებული, მეტად მიმღები, გამბედავი, მეტად თავისუფალი, რომ მიენდო სიცოცხლეს. შენი სული არის სამყაროს უსასრულო სიბრძნის და უპირობო სიყვარულის ნაწილი. და მე ვთხოვ შენს ცნობიერ გონებას ჩამოტვირთოს საკმარისი სასიცოცხლო ენერგია შენს ფიზიკურ სხეულში. წარმოიდგინე, როგორ იხსნება პორტალი და ღვთაებრივი სამკურნალო ენერგია გადმოედინება შენს ცხოვრებაში, შენი დაბადებიდან შენს მოზრდილობამდე და მთელი ცხოვრების განმავლობაში. ყველა შენს შესუნთქვასა და ამოსუნთქვასთან ერთად ყველა შენს უჯრედში აღწევს. ანახლებს შენს დნმ-ს და შენი ცნობიერება გადაჰყავს ახალ საფეხურზე გაცნობიერების და გამოღვიძების, უმაღლესი სიბრძნის ზიარების, უპირობო სიყვარულის და შენი უმაღლესი დანიშნულების გააქტიურების. გაცნობიერების, რომ იმაზე მეტი ხარ, ვიდრე ფიქრობდი, რომ იყავი. შენ მრავალგანზომილებიანი არსება ხარ, რომელიც მრავალგანზომილებიან სამყაროში ცხოვრობს. შენ თვითონ ხარ მთელი სამყარო, რომელიც გამოხატულია ფიზიკურ ფორმაში. შენს ცნობიერებას შეუძლია გაერთიანდეს სულის ენერგიასთან. მე ვთხოვ შენს უმაღლეს მესს, რომ გააგრძელოს ენერგიის გაგზავნა შენი სულიდან შენს სხეულში და შენს ცხოვრებაში. ახლა დავითვლი სამამდე და სამ თვლაზე წარმოიდგინე, რომ ისევ ტყეში ხარ შენს წარსულ და მომავალ მეებთან ერთად ხელი-ხელ ჩაკიდებული. 1 2 3. ტყეში ხართ და უყურებთ ერთმანეთს. ღიმილით, რომელიც გამოხატავს ნდობას, სიყვარულს და მიმღებლობას. წარმოიდგინე, როგორ ეხუტებით ერთმანეთს თბილად და სიყვარულით და როგორ ხდებით ერთნი. ახლა გთხოვ, რომ დაბრუნდე შენს ახლანდელ მეში, აქ და ახლა, ახლანდელ ფიზიკურ სხეულში. დაიდე ორივე ხელი გულზე, რადგან შენი გული არის პორტალი, რომელიც აკავშირებს შენს სხეულს შენს სულთან. ჩაისუნთქე ღრმად და ამოისუნთქე. რამდენჯერმე. მიეცი შენი სულის ენერგიას საშუალება შენი სხეულის თითოეული უჯრედი აავსოს. მიენდე პროცესს, მიენდე სიცოცხლეს. შენ შეგიძლია იამაყოს შენი თავით. შენ ძალიან კარგი ხარ. ძალიან ღირებული ხარ. შენ სიცოცხლის მშვენიერი გამოხატულება ხარ. სრულად გააცნობიერე აქ და ახლა ყოფნა. როდესაც მზად იქნები, შეგიძლია გაახილო თვალები, ან თუ სურვილი გაქვს, შეგიძლია დაისვენო. შენ თავისუფალი ხარ. შენ ხარ თავისუფალი ნება და შეგიძლია გამოიყენო ის გონივრულად. როდესაც თვალს გაახელ, შეიგრძენი სიცოცხლე. შენი ძალა, სიმშვიდე. შენ ხარ სიყვარულით სავსე. მზად სიცოცხლისთვის. მე მჯერა შენი. მე ვხედავ სინათლეს შენში..